საქართველოში კამპანია Starring Georgia ბრუნდება, რომლის ფარგლებში მიმდინარე წელს ერთბაშად რამდენიმე საინტერესო კონცერტი გაიმართება. Პროექტის ორგანიზატორის Blexi Arena-ს ინფორმაციით, წლევანდელ ზაფხულს ქვეყანას One Republic, Jungle და Scorpions-ი ეწვევიან და კონცერტებს შეკვეთილში Blexi Arena-ზე გამართავენ. One Republic-ის კონცერტი 10 მაისს შედგება, Scorpions-ი 31 მაისს იმღერებს, Jungle-ის კონცერტი კი 11 აგვისტოს გაიმართება. Blexi Arena-ს მიერ გამოქვეყნებულ ვიდეო რგოლში მითითებულია კიდევ ერთი თარიღი. 28 ივლისი, ანუ კონცერტი ამ დღესაც შედგება, თუმცა ვინ გამოვა ქართველი მსმენელი, წინაშე ჯერ უცნობია. Შეგახსენებთ, რომ კამპანია Starring Georgia შარშან ქვეყნის პოპულარიზაციისა და ტურისტული, ეკონომიკური და კულტურული პოტენციალის გაძლიერების მიზნით დაიწყო. სახელმწიფო სუბსიდირებით ამ პროგრამაზე მომდევნო 2 წლის განმავლობაში, ანუ 2023-2024 წლებში 70 მილიონი ლარი უნდა დაიხარჯოს. საქართველოში კულტურის განვითარებისთვის კიდევ ერთი სახელმწიფო პროგრამა არსებობს და მისი სახელწოდება გადაიღე საქართველოში. აღნიშნული პროგრამის ფარგლებში გასულ წელს ხელშეკრულება ჯამში 11 მის გადაღებაზე გაფორმდა. 9 მათგანი კი უკვე დასრულებულია. Პროექტის პარტნიორი ქვეყნების ჩამონათვალში ხედავთ როგორც საქართველოს, ასევე ნიდერლანდებს, ისრაელს, ამერიკის შეერთებულ შტატებს, შვეიცარიასა და გერმანიას. სააგენტო აწარმოებს საქართველოში აღნიშნულ პროგრამას 2016 წლიდან ახორციელებს და ის კინოწარმოებით დაინტერესებულ ადგილობრივ თუ საერთაშორისო პროდიუსერებს საქართველოში ფილმების თუ სხვა სახის აუდიო ვიზუალური პროდუქტების გადაღების შესაძლებლობას აძლევს, სანაც ისე რომ ამით მათ ხარჯების 20-25% უკან უბრუნდებათ. Კითხვაზე თუ რამდენ პროექტზე მოცულობის თანხა დაიხარჯა ბიუჯეტიდან, სააგენტოში გვპასუხობენ, რომ ამ დროისთვის ხარჯები 11 პროექტიდან 200-ას ხორდა, ხოლო თანხა 559000 ლარი შეადგინა. 2023 წელს პროგრამის ფარგლებში ჯამში სულ 2.011.000 ლარი გადაირიცხა. სახელმწიფო პროგრამა წელსაც გაგრძელდება, რისთვისაც სრულიდან საქართველოდან, გერმანიიდან, ისრაელიდან და ესტონეთიდან გამოთქვეს საკმაოდ დიდი დაინტერესება და სურვილი. ამ 4 პროექტის გარდა მოლაპარაკებები 3 პროექტზე კიდევ მიმდინარეობს. Სახელმწიფო როგორც ქართულ, ისევე უცხოურ ავიაკომპანიებთან აქტიურად მუშაობს, რათა საქართველოდან გერმანიის მიმართულებით ფრენების სიხშირე გაიზარდოს, მათ შორის ისეთი ჩარტერული რეისების დამატების გზით, რომლებიც ჩვენი ნაკრების თამაშებს იქნება მორგებული. Სამოქალაქო ავიაციის აგენტოს მიერ გავრცელებული ოფიციალური ინფორმაციით, ამ ეტაპზე ავიაკომპანიების მიერ წარმოდგენილი განცხადებისა და დამტკიცებული განრიგის შესაბამისად, ევროპის საფეხბურთო ჩემპიონატის მიმდინარეობის დროს საქართველოსა და გერმანიას შორის რეგულარული რეისები 4 ავიაკომპანიის მიერ 8 მიმართულებით კურაში დაახლოებით 30 სიხშირით შესრულდება. Საქართველოს ეროვნული საფეხბურთო ნაკრების ისტორიული გამარჯვების შემდეგ გერმანიის მიმართულებით ვიზერმა პირდაპირ რეისებზე ფასები მნიშვნელოვნად გაზარდა, თანაც იმდენად რომ შეიძლება ითქვას, რომ ფასები სხვა ავიაკომპანიების მიერ შეთავაზებულ ფასებსაც კი გაუნდარავდა. Როგორც ავიაციო საკონსულტაციო ჯგუფის მართველი პარტნიორი განმარტავს, ფასების ზრდას ძირითადად ორი ფაქტორი განსაზღვრავს, ესენია ზაფხული სეზონის დაწყება და ბილეთებზე მოთხოვნის მკვეთრი ზრდა. Ავიაკომპანიები უნდა განვიხილოთ როგორც ჩვეულებრივი კომპანიები, რომლის ფასის წარმოქმნაზე ჩვეულებრივ მოქმედებს ისეთ წესები, როგორც არის მოთხოვნა და მიწოდება. ფეხბურთის ძალიან დიდი ღონისძიება გველის ივნისში დორტმუნდში, მე მინდა ჩვენს ტელემაყურებელს სხვა შეს მიულოთ, რომ ეს უდიდესი წარმატება საქართველოს საფეხბურთო ნაკრების და მე მიხარია, რომ მატჩი გაიმართება გერმანიაში და შესაბამისად ვიზიერთ ამით სარგებლობს და პრაგმატულად უდგება, ხო? როდესაც აქ კიდევ და კიდევ მივდივართ კონკურენციას, მე არ ვამბობ, რომ კონკრეტული ავიაკომპანიები გარკვეულ სპეკულაციურ ფასებს არ აწესებენ, მაგრამ სპეკულაციური ფასები ყოველთვის რეგულირდება კონკურენციით. ჩვენ ახლა დორტმუნდის მიმართულებაზე პირდაპირი რეისის გათვალისწინებით, რომ ყავდეს სხვა ავიაკომპანია, ხო, ამ შემთხვევაში ვიზიერთ შეხედავს, რომ მის ავიაბილეთებზე ნაკლებია მოთხოვნა, სხვა არის კონკურენტი, შესაბამისად ეს ფასებიც დარეგულირდებოდა. 28 მარტიდან ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტიდან ქალაქის ცენტრამდე და პირიქით მგზავრებს 3 უახლესი შატლბასი მოემსახურება. ავტობუსების განრიგი ფრენების განრიგს იქნება მორგებული, ხოლო ერთი გზის საფასური 5 ლარით განისაზღვრა. საქართველოს აეროპორტების გაერთიანების განცხადებით მარშრუტზე ევრო 6 სტანდარტის მქონე ახალი ავტობუსები ივლიან, რომელთაც უწყება სახელმწიფო ტენდერში გამარჯვებული კომპანია GT ჯგუფი მიაწვდის.
Ragaulenas moahtens Germania și Gasamarti, Europis Championati, Sakartvelos Economica Zeamtemit, BMG da interesa, rogor Rums Hotelis avansulebeli directori. Valeri Cheheria, Sakmendila și Ambops, sportul și Gibrebebi se arta și risoda și de turismis Gaulenas în Mișnolovan, Gaulenas ahtens stanat pozitiv, risi tastura, disit gamot gbaro. Sakartvelos abrznetis istoriul mat și zdros, pilișim de bare, sastomrobis de restorne, bizatur, tulobis nakadim, Mișnolovat, iho gazrdeli. Gardami se schadia gazrdeba, Sakartvelos როგორც ქვეყნის ცნობადობაც. Ძალიან აქტიურად ცდის არა მარტო საერთაშორისო ტურიზმს, არამედ შიდა ტურიზმსაც, იმიტომ რომ ის ადამიანების მოსახლეობის უდიდესი ნაწილი, რომელიც ესწრებოდა სტადიონზე თამაშს, ჩამოსული იყო რეგიონებიდან, ჩამოსული იყო ქალაქებიდან და რეალურად ეს ძალიან აქტიურად ეთყობას, როგორც რესტორნების დატვირთულობას, ასევე სასტუმროების დატვირთულობას. იგივე შემილია დაუშვათ ლეგენდების მატჩი, როდესაც იყო ბათუმში და ბათუმში სამწუხაროდ, როდესაც არ არის სეზონი, ბევრი არაფერი არ ხდება, რამდენად 100% დაიტვირთა ყველა სასტუმრო, როდესაც ეს მატჩი იყო. TBC Capital-მა მთავარი ეკონომისტის განახლება გამოაქვეყნა. დოკუმენტის თანახმად, გასული კვირის მაკროეკონომიკური განახლების შემდეგ, რომელშიც ეკონომიკის უფრო მაღალი ზრდის არგუმენტები გამოიკვეთა, უახლესი ინდიკატორები კვლავ ამ მიმართულებითაა. ამ ხრივ მნიშვნელოვნად გაუმჯობესდა ექსპორტი, ხოლო იმპორტში მაღალია საინვესტიციო კომპონენტის წილი, რაც ეკონომიკას არამარტო ფაქტობრივ, არამედ მაღალ პოტენციურ ზრდასაც მიუთითებს. თუმცა, ზოგად მიმოხილვასთან ერთად, TBC Capital-ის მთავარი ეკონომისტის განახლებაში ფეხბურთის შესახებ დაწერილ ცნობასაც ვხედავთ. საინვესტიციო ბანკის შეფასებით, ევროპის ჩემპიონატზე საქართველოს ეროვნული ნაკრების ასპარეზობა ჩვენი ქვეყნის ცნობადობას გაზრდის, რაც სამომავლოდ ტურიზმის ინდუსტრიაზეც უნდა აისახოს. Მიმდინარე წლის 3 აპრილს სომხეთის დედაქალაქ ერევანში საერთაშორისო ტექნოლოგიური კონფერენცია Doing Digital Forum-ი გაიმართება. ფორუმის ლევანდელი თემა შესაძლებლობების გამოყენება, ხოლო ღონისძიებაზე მთავარ განსახილველ საკითხებს შორის იქნება როგორც ფინანსებში და ბიზნესის სხვა სექტორებში მიმდინარე ციფრული ტრანსფორმაცია, ასევე შესაძლებლობების აღმოჩენა და ლოკალიზება და სომხეთის როგორც რეგიონული ცენტრალური ციფრული ჰაბის პოზიციონირება. როგორც კონფერენციის ორგანიზატორები ამბობენ, ლევანდელი Doing Digital Forum-ი უპრეცედენტო იქნება, რადგან დამსწრეთა წინაშე სიტყვით სხვადასხვა სფეროს ექსპერტები და ლიდერები წარდგებიან, რომელთა შორის ფუტურისტი ავტორი ბრედ კინგიც იქნება, რომელიც ციფრული ტრანსფორმაციის ერთ-ერთი გლობალური ექსპერტია. Doing Digital Forum-ი საკომუნიკაციო სააგენტო Spring PR-ის ორგანიზებით იმართება, ხოლო სპონსორებს შორის სომხეთის წამყვან საბანკო საფინანსო ინსტიტუტს Ameria Banks და გადახდების გლობალურ კომპანია Visa-ს ხედავთ. Როგორც საერთაშორისო კონფერენციის ორგანიზატორები ამბობენ, ფორუმის ფარგლებში გაიმართება როგორც პრეზენტაციები, ასევე პანელური დისკუსიები და განხილვები. Სასაუბრო თემებს შორის კი ხვდებით როგორც ციფრულ ტრანსფორმაციას, ასევე ახალ ფინანსურ ტექნოლოგიებს, საბანკო საქმის მომავალს, ციფრულ ეპოქაში ტალანტების მოზიდვას და რა თქმა უნდა ხელოვნურ ინტელექტს. Ამასთან ფორუმის ფარგლებში ხაზი გაესმება იმ წარმატების მაგალითებს, რომლებიც ამ მიმართულებით სომხეთში არსებობს.